Ghiorgisa da Khelovnobis tsentrshi Borjomisa da Bakurianis mitropolitis meupe Serapimes dabadebis dghisadmi miqvnili ghonisieba gaimarta. Saiubileo sagamos organizeba Borjomis munitsipalitetis gamgeobis kulturis samsakhulma gautsia. Malubas mugakhsenebt molotsvisatvis es tselitsadi ari tselitsadi 20 წელი წლის იუბილე რაც ჩვენ დავფუძნით და ჩამოვედით ბორჯომში რაც დაფუძნდა ბორჯომის ეპარქია და მე მინდა მალოა მოახსენო ყველას საზოგადოებას მოლოცვისათვის ჩემი დაბადების დღის მოლოცვისათვის და ამ ეპარქიის ჩვენი ეპარქიის ღონისძიებების დაფუძნების და დაფუძნებასთან დაკავშირებით ვიცოდი რომ კარგი ღონისძიება იქნებოდა კარგი კონცერტი და რა თქმა უნდა ახთოვანებული ვარ და კიდევ ერთხელ მინდა მადლობა მოგიხადოთ და დაგვაწერთ და აღსანიშნავია რომ 20 წელია მოღვაწეობ შენი მეუფე ამ რაიონში და მეფული რომ ძალიან ბევრი რამე გაკეთდა ბევრი უმოქმედო ტაძარი აღორძინა და მეორე ახალი აშენდა სადაც ცივალო საღებლინება და ისურვებდი რომ დიდხანს იყოს კიდე მოყვა ჩვენ რაიონში. ღონისძიებაში მონაწილეობდნენ ქორეოგრაფიული ანსამბლები ფერხისი, იმედი და ბაკურიანი, ფოლკლორული ანსამბლები ბორჯომი, მზეშინა, ნენანა და თილისმა, ვოკალური ანსამბლი ოქტავა და მუსიკალურ-თეატრალური საბავშვო სტუდია ტრიუმფი. მეუფე სერაფიმეს კომპოზიცია მიუძღვნეს კულტურისა და ხელოვნების ცენტრის დირექტორმა გაიოს დვალიშვილმა და სამხატვრო ხელმძღვანელმა რობერტ ნადირაძემ. Sulit da gulit miulotsav chvens meupes dabadebis dges usureb ditkhan sitotskhles ditkhan qopnas borjomis eparkhis da qvelafer karks teli chkhovrebis mantsits teli suita da gulit teli bakuriani sakheli tulotsav borjomakurianis episkopos dabadebis dges usureb pulevs sikharuls da khtis tsalomas arachoulebni konsertti iqo da ulotsavt bedmierebi vart ro es ფარველოს ჩვენ ბორჯომს და 100 წელი რა ვიცი ყოფილიყო სულჯანთელად და ბედნიერად ძალიან მოხარული იყო აბსოლუტურად ყველა საქართველოს ყოველი კუთხის ფოლკლორი წარმოდგენილი და ეს იყო არაჩვეულებრივი ძალიან მოწონდა და მადლობა მეუფეს ჩვენს მეუფეს დიდხანს სიცოცხლეს უსურვებ იმიტომ რომ ძალიან მიყვარს ძალიან და მინდა რომ დიდხანს იყოს ბორჯომში Borjomisa da Bakurianis mitropolitis saiubileo ghonisdzieba 2 saati gagrdzelda.